ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და სლოვაკეთის არასამთავრობო ორგანიზაცია წინასაარჩევნო მონიტორინგს იწყებენ მომდევნო 4 თვის განმავლობაში. 6 მონიტორი 11 ტელეკომპანიის საუკეთესო საეთერო დროს დააკვირდება. ტელეკომპანიებს შორის არის იმედი რუსთავი, 2 მაესტრო, 9 არხი და 4 რეგიონალური ტელეკომპანია. დააკვირდება მაუწყებელთა ქცევის კოდექსის გათვალისწინებული პრინციპების დაცვით მოხდება. მათი საერთაშორისო აღიარების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ვფიქრობ არის ის, რომ მათ აქვთ განსაკუთრებული მეთოდოლოგია, თავისი მეთოდოლოგია, რომელიც არის უკვე წლების განმავლობაში აპრობირებული და რომელსაც ისინი უზიარებენ თავიანთ პარტნიორ ორგანიზაციებს. ეს საარჩევნო კამპანია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მონიტორინგის ვადად განსაზღვრეთ პირველი ივლისიდან პერიოდი არჩევნების დღემდე, მაინც მიგვაჩნია, რომ არის ძალიან მოკლე პერიოდი, იმიტომ რომ პრაქტიკულად საარჩევნო პროცესი ქართულ მედიაში მიდის უკვე თითქმის წელიწადია.